ხი ხო ეგ ამბავი? რატო ქენით ეს? და ქენი რომ მასაგვიანდებოდა დამირეკა ტელეფონით და ხოა რომ მეცახმა. А та ეს ხო ამ შემთხვევაში ასეთს კანონდარღვევა არის რეგლამენტის. ეს ვაღიარებ. ვეცდები რომ გამოვსწორო. Ia, Khechina Shulma, Mashirotsa Tkvengentis rezervashi ari qavit, mitsa tkven magiura tkhma. Itsodit tu ara es. Tkven ar gitkvam, chems magiurad mietsi khma. 20% ekviteba pirs, romlis asotvat natslatats moqta Genchisqra, tumtsa sheizleba kide upro metat tsin zavidet da ara mkholot imas daekistrus vis magiuratats moqta arame ვინც მოახდინა ეს კენჭისყრა, ასე თქვა, დაუშვებელია, სხვის ნაცვლად არ შეიძლება, ერთადერთი დაუშვებელი ადამიანი არის იქვე დარბაში და შესაძლებელია მისი თანხმობით მოხდა იქვე და შესაბამისად დასტურდება, რომ ეს ადამიანი ნამდვილად იქ არის და ნამდვილად ხმა მისცა, მაშინ რა თქმა უნდა სადავო არ იქნებოდა, მაგრამ თუ აქ არის კონფლიქტი და პირი საერთოდ დარბაში არ იყო და არანაირად ასე თქვა ამბობს რომ მის მას არ ქონდა მისი უფლებამოსილება მიცემული და არ შეიძლებოდა მიეცა ეს უფლებამოსილება, იმიტომ პირდაპირ გვიგზავნოს რეგლამენტი გადანდობას აი ამ უფლებისა სხვაზე.